გამარჯობა, ეთერშია ბიზნესი. რუსთავი ორზე მე ჟურნალისტი სოფო ხანაშვილი ვარ. Ერთ თვეზე მეტი გავიდა, რაც სპეციფიკური სამუშაო რეჟიმის მქონე საწარმოების ნაწილში სამუშაო საათები 48-დან 60-მდე შემცირდა. Მათ შორის აღმოჩნდა ისეთი სფეროები, როგორიცაა მშენებლობა, სასტუმროები და რესტორნები. Თემა იმდენად მგრძნობი არის, აღმოჩნდა დამსაქმებლებისთვის, რომ ასოციაცია შეხვედრაზე მართავდა. Როგორ სრულდება დადგენილება, დაფიქსირდა თუ არა დარღვევები და ხომ არ არის შესაძლებელი, რომ ახალ დადგენილებაში არსებული ჩამონათვალი გადაიხედოს და ზოგიერთი მიმართულება ისევ 48 საათიან გრაფიკს დაუკვირდეს. Tamar Gazdelyani guertema pirdapir etelshi tvitarit. საქართველოს მთავრობამ სპეციფიკური სამუშაო რეჟიმის მქონე დარგების ახალი ჩამონათვალი დაამტკიცა, რომლის მიხედვითაც მშენებლობაზე, სასტუმროებსა და რესტორნებში სამუშაო დრო 48-დან 60 საათამდე შემცირდა. დადგენილებით ამ სფეროებში დასაქმებული ადამიანები 40 საათიან სამუშაო რეჟიმში მოექცევიან და ზეგანაკვეთურ სამუშაო ანაზღაურებას შრომის კოდექსის გათვალისწინებული წესებით მიიღებენ. აღსრულება შრომის ინსპექციას დაევალა, რომელმაც პერიოდულად უნდა აწარმოოს მონიტორინგი. Დამსაქმებლის მიერ ახალი დადგენილების დარღვევის შემთხვევაში ნებისმიერ მოქალაქეს საშუალება აქვს დარეკოს ხელხაზე ან შრომის ინსპექციას მეილით აუწყოს დარღვევის შესახებ. კონფიდენციალურობა ბუნებრივია დაცული იქნება. Ამ დროისთვის ჯერჯერობით დარღვევასთან დაკავშირებული ინფორმაცია შრომის ინსპექციას არ მიუღია. Სიახლე, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული გამოწვევები არსებობს, ჩვენ ქვეყანას აახლოებს ევროკავშირთან, აუმჯობესებს დასაქმებული ადამიანის უფლებრივ მდგომარეობას, ხოლო რაც შეეხება ბიზნესს, არაერთი ხელშემწყობი სხვადასხვა ღონისება არის ხელისუფლების მხრიდან დაგეგმილი და ჩვენი მხრიდანაც მაქსიმალურად განსაკუთრებით პირველ ეტაპზე ადაპტაციისთვის ვთავაზობთ მათ გარკვეულ კონსულტაციებს, ჩართულობას იმისთვის, რომ მაქსიმალურად უმტკივნეულოდ იყოს დანერგილი ახალი რეფორმა და ამან უზრუნველყოს თანამედროვე სტანდარტებით შრომის კანონმდებლობის რეფორმა საქართველოში. გადაწყვეტილება გამოწვევა აღმოჩნდა ბიზნესისთვის. Მიზეზი კადრების დეფიციტია. ბიზნეს სექტორი ამბობს, რომ გამოწვევა გრძელვადიან პერსპექტივაში დაძლევადია, თუმცა სექტორს ამაზე ბევრი მუშაობა მოუწევს. Პრობლემა შედარებით მწვავე აღმოჩნდა სასტუმროების ბიზნესისთვის. Სექტორში მიიჩნევენ, რომ ახალი დადგენილება განსაკუთრებულად მძიმე იქნება რეგიონების სასტუმროებისთვის, სადაც საკმარისი ადგილობრივი კადრი ისედაც არ ყავთ. Ამიტომ საჭირო იქნება მუშახელი სხვაგან ეძებონ, რაც ტრანსპორტირებასთან, მათ განთავსებასთან და სხვა ხარჯებთან იქნება დაკავშირებული. Სეზონურად როცა მუშაობ და ჩვენ ძირითადად რეგიონებში ყველგან არის სეზონური სამუშაო, მიყვავს პერსონალი, ადგილზე პერსონალი არ არის და მიყვავს პერსონალი და ეს პერსონალი ცხოვრობს იქვე სასტუმროებში, რომ იმუშაოს 2-3 თვით. Ეს არის ფაქტი, რეალობა და ეხლა კანონს უნდა მოვერგოთ და უნდა მოვიტყუოთ, რომ 40 საათზე მეც არ მუშაობენ და უნდა მოვიტყუოთ. Არ მინდა ტყუილი. გარკვეულწილად პრობლემა არ არის, ეს არის გარკვეულწილად გამოწვევა და ეს გამოწვევა დაძლევადი არის და შესაბამისად შეიძლება რაღაც გარკვეული ნაწილისთვის რთული თულად დაძლევადი აღმოჩნდეს. დღევანდელი ეს გადაწყვეტილება ხვალინდელი დღის უკეთესი დღის შესაძლებლობად შეიძლება აღვიქვათ. Აქ საუბარი არის, რომ თანამშრომელი და მისი 8-საათიანი სამუშაო დღე პროდუქტიულობის მანიშნებელი უნდა იყოს. Პროფკავშირებში ფიქრობენ, რომ კადრების დეფიციტის ფონზეც კი ახალი დადგენილება ბიზნეს ცუდ მდგომარეობაში არ ჩააგდებს. Უბრალოდ დამსაქმებელს დასაქმებულთა ხარჯზე თანხების დაზოგვა აღარ შეეძლება. ორგანიზაციისთვის ბიზნეს სექტორის ნაწილის წუხილი გაუგებარია. გაერთიანებაში ასევე ფიქრობენ, რომ შრომით ბაზარზე დიფერენცირება მიუღებელია და თუ კვირაში სამუშაო საათების რაოდენობა 40 საათს აღემატება, ის ზეგანაკვეთურად უნდა იყოს ანაზღაურებული ნებისმიერ სამუშაო ადგილას. Თუ დასაქმებული თვლის, რომ შესაძლებელია უბრალოდ კადრის დამატებით გაგრძელებული იქნეს მისი სამუშაო, ჩაანაცვლდეს იგი. ასეთ შემთხვევაში ეს კონკრეტული ტიპის პოზიცია და სამუშაო დაუშვებელია მიჩნეულ იქნეს 48 საათიან ნორმირებულ, ასე ვთქვათ, სამუშაო რეჟიმად და ამ შემთხვევაშიც სტანდარტულად უნდა იმოქმედოს 40 საათიანმა სამუშაო დრომ კვირაში და ზეგანაკვეთურად ნამუშევარი თითო საათი თუ დასაქმებული თავისი თანხმობით შეასრულებს კონკრეტულ სამუშაოს, ეს უნდა ანაზღაურდეს უკვე გაზრდილი არიფით.
რაც შეეხება სპეციფიკური სამუშაო რეჟიმის მქონე დარგებს, მთავრობის დადგენილებით ამ სიაში რჩება ელექტროენერგიის, აირის, ორთქლისა და კონდიცირებული ჰაერის მიწოდება, ასევე წყალმომარაგება, კანალიზაცია, ნარჩენების მართვა და დაბინძურებისგან გასუფთავების საქმიანობები. სიაშია ელექტროენერგიის წარმოების, განაწილებისა და გადაცემის საქმიანობა, ბუნებრივი გაზის განაწილება და ასევე გარემოს დაცვის დარგები დადგენილება 2023 წლის იანვრიდან არის ძალაში. Meura de tansațmelebis importma sa cartul oșe gasul sau zda tot hmet nahevar milion dolari gada acearba. Este maciu nebeli orietas o zda efițmis monet semnul tanșe darabit o zda tot hmet din procentit gaizata. Statisticul monet semnul tanșe prosir mi se ulegrăm ceau hedot cargat da vina halpro mi uhedavat socialul tu politicul. Lebe bisa ce o scoi ganeș meura de tansațmis importi bolo citris ganul obe și stabil ura dizerteva. Rahte batres bazarze la tendenție bie dar agamut o bie arse vop semaze sau bars la simpexis dam puț nebeltan severian Carientan este că nu acceptă batonul, matlovul batonul severian pe rol. Da, lumea nu mai este. S-a interesat bazaria, da, mi-am ochiulat s-a interesat unde gamba guiuites. Ხედა თუ რომ სტატისტიკური მონაცემების მიხედვით ზარდია ყოველწლიურად. Ეს მომხმარებლის ქცევაზეც თუ აისახება? Მომხმარებლის ალბათ მოთხოვნილებაა და იმიტომ მიზრდება. Sua sferos gangan sua bit, sada se zardo bakul gana, sada sa cu producții mașini, ak zardia, da, tam pase bi armomate bula, da, imito, piriki, ceva, da, i clock ideat, tendencia, miuhedava timisa, rogazu, da, masale bi da, isa mai stabiluri pase bi, a ținat leptan ședare bi, dar nu inflația are truba, da, magitomat, mothornuleva, didia, concurenția. Uprocesul Zahalta s-a spus că omul e zaliangat, de altfel, când se citit, sau ce se zice, bolut se tașe, dar e bit, snobil brand, e bit, nu zic, s-a zâmbat, gazul e dat. Outlet e bihuarari, în concurent, e bit, cu anim, dar și le dar și se sperua, magra. Ucis gaki doa, mai zara popularul zomebi, zara popularul sinis, tavi zrozi argai, ide da mereț ucis. I supro ahal tansat sme succes, concurența, ahal colecție, sa se tot sa va cer centre și da magazie. Ai mâncare blebi vinari, în ziua ta, meu. Ulebi, mocala ke. Pili și arianu pro concentrire bulebi tu regiune. Marto, dabala, șemu sau lian, mosah leoba, zita dat magito maris, mai zia pi tansat sme le, așa, dar e bida pe tansat sme, magra. Mai visat arunda es pevri cu ați nobili brende bi romeliți atobi da asobi tihi de ba is modele bi șei zi nu dar ați erti gansa cu trebuli an vinti juri sa zuele ai sota ai seti gansa cu trebuli agața se zi din ahal gansa cu trebuli agața anu bevri aris ro ai bevri cu itro este sa gemune bi ani halki sva da ahal gansa cu trebuli agața socialuri nișnit aram arto socialuri nișnit zilita da socialuri nișnit ratkma unda ro ia pia da იმ თაკიც ადაც ერთორ ხელტასაც მე იყიდი ასე თქვა ახალმა კოლექციაში აქ ალბათ თელოჩახჩა აცმე იმ თანხით რა და უფრო ბევრი არის რომ ეძებს რაღაც განსხვავებულს განსაკუთრებულს და ესე მზარდია ესეთი კლიენტურა და საინტერესოა ის მზარდი სტატისტიკის და ინტერესის ფონზე თვითონ ბიზნესი რამდენად მზარდია საქართველოში ბიზნესი მზარდია ერთიანობაში თუ ავიღებთ რა თქმა უნდა მზარდია მაგრამ აი ბოლო წლების ტენდენცია ბოლო 3-5 წელიწადი მე მაინც უკან დახევად მივიჩნევ რომ ეს ძირითადი მოხარებელი, რომელიც ამას ყიდულობს, ეს ევროპული ტანსაცმელია, ხარისხიანი, იმიტომ რომ ევროპაში შანსი არა გაიყიდოს ფალსიფიცირებული და ისა, ნუ ძალიან და დაბალი პროცენტია. ანუ თქვენ შეგვიძლია. ხო, ანუ ჩვენ რაც შემოგონდა წლები, ხა რომელიც ის ყველა საწყობე, რომელიც 10-20 წელი მუშაობს, ეს არის ევროპული საქონელი, რომელიც არის ხარისხიანი, მიუხედავად იმისა, რომ ის მეორადი მოხარებისა. Ეხლა წამოვიდა ტენდენცია, რომ ძალიან ბევრი ტანსაცმელი შემოდის, შეიძლება უფრო უცვეტი და ახალი თურქეთიდან. Თურქეთში შეკეთილი. Რა შეიძლება უკავია, ხა, როგორ გადანაწილდა ბაზარი? Ძალიან ზარდი პროცენტია. Ადრე ეს უნიშნული იყო ყურადღებასაც არ ვაქცევდი, თქვა 10 წლისი, 7 წლისი. Მაგრამ ეს ბოლო 5-6 წელიწადი ალბათ 10-15%-დან დაიკავა ბაზრის 80%.
Anu, am munatsemebit. Ratkma unda, es chemosavlebis amsakhuris munatsemebia, ras tkuens gak. Es arari chemi isa. Me vitsi kha gari da ras vakuli var. Ofitsialuri munatsemebia, ai 21 cels iqo 60, 20 cels iqo 60%, 21 cels iqo 70 tu 72. 22-shi me mgoni 80%-ze tsavida es is ar. Turkheti da chemosuli meoradi mokhvarebis dasatsmeli. Am igea concurenția s-a tot gătit, momente ai concurenția ara, pasia pia. Mogă să ne bată turkeci lira da, i-i care bată zania pia. Stai să-ți spun, ara marto meora ce ahle bicroa, i-i cod ras turkuli brandian, cotonia, i-i laiki, kisi, i-i care bă ahle bicroa, zania pia, ati tot meti la reglis. Ahle, ahle, da, să-ți spun, da, ahle colecție gulis, baș așa ne colecție. Es mitumetes. Tabali haris, factori ca șekerii, tasați mele, domnule, ars etichete, trebuie ars, upakoga și aia, greu, de vocă, ideba, da. Copii, da, pe midis, Tom Repši, da, imaš feba, Zania pișdeba, Isaac Kapike pișdeba, da. Pasi igivia, rastu, at Europei, dar roșie, moita, nu. Dar abgana pe roba, Isra, motchmoci, procenti, bazris, da. Motchmoci, ahali, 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 mai s meura ce aris, eseti Isa. Ucveti, odneau nacveti, da, zalea nacveti. Romeli, categorie, mi-aș fi hedit, imaš ceva, da, schoasco pasat, i-i deba. Es mai izragan, ahalia, da, ucvetia, motchomeleba, divia, ki, tvali, da, i-a roșie, hedav, da, i-a clienti, i-a spus, da, magazi, i-a patronul, i-a spus, ucevnia, i-a sa, i-a gonda, da, i-i deba, i-i deba, magram, sabolo, motchomeleba, spun deba, ro, i-i sararis. Imitor, randenime, hmareba, da, gareț, da, uke, gada, sagdebie, saris, dabali, haris, ris, egreț, odebule, ha, lilo, șeurat, cofarmi, da, mi-a fost, argici, hidebe, lilo, sakoneli, bazrobi, sakoneli, pacifici, debuli, dabali, haris, ris, da, romeli. Cum e tu, ghicidia, trama, turketi, ne-aș emogeta, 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 ne-aș emogeta
და დიგიტალიზაციის სტრატეგიის შემუშავების შესახებ. ევროკავშირის მიერ დაფინანსებული Twinning Lights-ის პროექტი დასრულდა. დოკუმენტის ფარგლებში შემუშავდა სემეკის გაციფრულების სტრატეგიის პროექტი და სამოქმედო გეგმა. როგორც მარეგულირებელ უწყებაში განმარტავენ, გაციფრულება ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს ენერგეტიკულ ბაზარზე მიმდინარე რეფორმების პროცესში. Უფრო დეტალურად რას გულისხმობს გაციფრულება ენერგეტიკისთვის, მარიამ ვაჩნაძე ესწრებოდა ღონისძიებას, ის პირდაპირ ეთერში გვიერთდება. Mariam, ვიცით რომ უკვე არის სამოქმედო გეგმა, თუმცა საინტერესოა არის თუ არა უკვე გაწერილი კონკრეტულად, საიდან დაიწყება გაციფრულება. Კონკრეტული ნაბიჯები უკვე გაწერილი არის და აღნიშნულია ის, რომ გაციფრულების პროცესში მთავარი და ერთ-ერთი პირველი ეტაპი იქნება ენერგეტიკის სექტორში კიბერუსაფრთხოების დაცვის გაძლიერება. Სწორედ კიბერუსაფრთხოება არის ერთ-ერთი ყველაზე რისკის შემცველი ფაქტორი, როგორც ემექსში განმარტავენ დღეს საქართველოში და სხვადასხვა უწყებაში არსებული მონაცემების სხვადასხვა მიმართულებით, როგორც ფიზიკური, ასევე იურიდიული პირების შემთხვევაში, ასე ვთქვათ, არის მოწყვლადი კიბერშეტევების მიმართ დღეს საქართველოში და არამარტო ჩვენს ქვეყანაში, არამედ მთელ მსოფლიოში, მათ შორის ევროპაში, როგორც განმარტავენ მარეგულირებელში. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და აქტუალური ეს კიბერუსაფრთხოების დაცვის საკითხი და გაციფრულების პროცესი იქნება აქტუალური მაშინ, როდესაც ამოქმედდება ქვეყანაში ენერგეტიკული ბირჟა და ეს იმიტომ, რომ დაინტერესებული მხარეები ურთიერთობა ერთმანეთთან წარიმართება სრულად ციფრული არხების მეშვეობით და არა ფიზიკური კონტაქტის მეშვეობით და სწორედ აი ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანი იქნება გამართული ტექნოლოგიების არსებობა, რომელიც ხელს შეუწყობს ამ პროცესების გამართულად, ასე ვთქვათ, და შეუფერხებლად წარმართვას. Კიდევ ერთი პრიორიტეტი მარეგულირებლის განმარტებით ეს არის სხვადასხვა მიმართულებით არსებული მონაცემების ერთ სისტემაში თავმოყრა, რაც პროცესების გამარტივებას ემსახურება მიზნად და აგრეთვე ხელს შეუწყობს იმას, რომ გარკვეულწილად შემსუბუქდება ბიუროკრატიული ბარიერები, ამასთან პერსონალური მონაცემების დაცვაც, როგორც ფიზიკური, ასევე იურიდიული პირების შემთხვევაში იქნება სემეკის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა აი ამ სტრატეგიის მიხედვით. მარეგულირებულში აგრეთვე აღნიშნავენ იმასაც, რომ ენერგეტიკის სექტორი არის ერთ-ერთი ყველაზე სტრატეგიული სექტორი და ამას აჩვენებს გეოპოლიტიკური ვითარებაც. კერძოდ მაგალითად მოჰყავთ ის, რომ ევროპაში, არამარტო ევროპაში, არამედ ამერიკის შეერთებულ შტატებშიც მაგალითად კიბერშეტევები ძირითადად ყოველთვის ხორციელდება გარკვეული მიზნების მისაღწევად ენერგეტიკულ ობიექტებზე. ფიანის საინფორმაციო პორტალი გაკეთდა ბაზრის მონიტორინგის ახალი წესები დამტკიცდა პუბლიკის შესაბამისადაც სწორედ ამ საინფორმაციო ტექნოლოგიებზე დაყნობით და გამოყენებით ნახორციელდება მომავალში ბაზრის გახსნის შემდეგ ბაზრის მონიტორინგის პროცედურები და შესაბამისად ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი, რომელსაც ჩვენ გამოვიყენებთ. ისევე როგორც ჩვენ ვახორციელებთ სემეთში შექმნილი სპეციალური კომპიუტერული პროგრამის მეშვეობით იგივე თქვათ ავარიების აღდგენების, ახალი აბონენტების მიერთების მონიტორინგს. რისკები გამოიკვეთა, რომ აი ძალიან ბევრ თუნდაც ვთქვათ უწყებებში, ხომ, ისეთ უწყებს, სადაც გარკვეული ინფორმაცია ინახება, ინფორმაცია, რომელიც არის სტატიკური მნიშვნელობის, ზოგადად არ არის ასე ვთქვათ მაღალი დონე კიბერუსაფრთხოების ცოდნისა, თუნდაც ასე ვთქვათ სტრატეგიის დონეზე, თანამშრომლების დონეზე, ასე შემდეგ. თუმცა ვფიქრობ, რომ ბოლო ორ წელში რა რეფორმებს მიმდინარეობს საქართველოში, ამას ნელა აღმოფხვრის ამ პრობლემს, ეს ჩვენი პროექტით ამას დაეხმარება უკვე ენერგეტიკის სექტორში და უკვე გარკვეული უკვე ჩანს შეგვეთქვას ხელშესახები პროგრესი გვაქვს ამ მიმართულებით. ენერგეტიკის სექტორს გაციფრულების სტრატეგიის განხორციელებაში ეხმარება და მხარს უჭერს ევროკავშირი. საერთაშორისო დონის ექსპერტები არიან სწორედ ჩართულები რეკომენდაციების გაცემაში და აგრეთვე იმ მიზნების აღსრულებაში დაეხმარებიან ქვეყანას, რომელიც არის ამ დოკუმენტით გაწერილი და ისინი აცხადებენ, რომ მათი პრაქტიკით, სადაც ევროპაში მაგალითად მილიონობით კონტრაქტი არის დადებული იურიდიულ პირებთან და ამ კონტრაქტების წარმატებით აღსრულება არის სწორედ დაკავშირებული გამართულ ტექნოლოგიებთან. An important feature of regulation that is ძალიან მნიშვნელოვანია კიბერუსაფრთხოების მიმართულება, რადგან დაცული იყოს სისტემაში არსებული მონაცემები. ახლა მასშტაბების გაფართოების დროა, რადგან რეგულირებისა და ინტერაქციის საკითხი მეტად გამართული იყოს. ნებისმიერ საჯარო უწყებას უნდა ჰქონდეს ძალაუფლება, რომ გაომკლავდეს კიბერშეტევებს. ამასთან საჭიროა მონაცემების დამუშავების გამართული სისტემისა და პროცედურების არსებობა. მაგალითად, ჩვენ მილიონამდე კონტრაქტი გვაქვს გაფორმებული შინამეურნეობებთან და ყველასთან ფიზიკურ კონტაქტს ვერ დავამყარებთ. აუცილებელი ახალი ტექნოლოგიების გამოყენება. ციფრულ სტრატეგიაზე მუშაობა მიმდინარეობდა 8 თვის განმავლობაში და ბიუჯეტი ევროკავშირის მიერ გამოყოფილი იყო 250.000 ევრო. მარიამ ვაჩნაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Მადლობა, მარიამ.
თითქმის 9 წელია საქართველოში ინტერნეტ მეკობრეებს ბრძოლა გამოუცხადეს და ახლობით 6 თვის წინ პოპულარული ქართული სტრიმინგ პლატფორმები გაითიშა და ქართველ მაყურებელს უფასო კონტენტის მოხმარება ფილმებზე წვდომა შეეზღუდა. გვახსოვს, რომ ონლაინ მეკობრული პლატფორმების დაბლოკვის გამო მეკობრული ვებგვერდების მომხმარებლების ნაწილმა უკმაყოფილებაც გამოთქვა. Როგორ მუშაობს შეზღუდვა, რა პროცესები გამოიწვია რეგულაციამ და როგორ გადაეწყო მომხმარებელი ამ 6 თვის განმავლობაში, ჩვენი სტუმარია ანტიმეკობრული ცენტრის ხელმძღვანელი ზუკა ბეჟაშვილი. ზუკა, მოგესალმები. პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ მოხვედი და ასეთ თემაზე უნდა ვისაუბროთ. მადლობა თქვენ. აი, 6 თვის თავზე შევხედოთ სიტუაციას, რა შეიცვალა, იმუშავა თუ არა ამ შეზღუდვამ და შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ ნაწილობრივ მაინც მეკობრეობა დამარცხებულია. Madlova, პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ მეკობრეობასთან ბრძოლას ახასიათებს სამი ძირითადი მიმართულება. Პირველი ეს არის მეკობრეობის ვებგვერდების დაბლოკვა და მასზე წვდომის შეზღუდვა, მეორე ეს არის ლეგალური წარმოებლების წახალისება და მეს არის საზოგადოებრივი ცნობადობის ამაღლება. სამივე ეს კომპონენტი მიდის პარალელურად, უკვე სამ წელზე მეტია, იმიტომ რომ თავიდან ყველაზე დიდი პრობლემა იყო საზოგადოებრივი ცნობადობის ამაღლება, რა მიმართულებას აქტიურად ვიმუშავეთ. უკვე როგორც თქვენ ახსენეთ, 6 თვის წინ მოხდა ამ ვებგვერდებზე წვდომის შეზღუდვა, რაც იყო მნიშვნელოვანი ნაბიჯი, იმიტომ რომ ამან წახალისა მთლიანად ქართული კინოინდუსტრია და ეხლა ვართ იმ ეტაპზე, რომ წავახასლოთ ლეგალური პლატფორმები და გავაჩინოთ დიდი ალტერნატივა ლეგალურ პლატფორმებთან დაკავშირებით. დაძრულია ეს პროცესი, იმიტომ რომ ერთ-ერთ მთავარ მიზეზად და მიზნად ეს სახელდებოდა, რომ ეს მეკობრული პლატფორმები ხელს უშლიდნენ, ვებგვერდები ხელს უშლიდნენ ლეგალური პლატფორმების ფუნქციონირებას, მუშაობას. დაწყებულია ეს პროცესი. ძალიან სასიხარულო არის, რომ ლეგალური პლატფორმები უკვე გაჩნდა საქართველოში. Programa minimumi da შეგვიძლია ვთქვათ, რომ აქამდე თუ რამე ქართული ფილმი იყო შექმნილი, არსად არ იყო ხელმისაწვდომი და უკვე ყველა ქართული ფილმი დევს ლეგალურ პლატფორმებზე, შესაბამისად ხდება ამის კომერციალიზაცია და ქართულ ფილმს უკვე აქ ონლაინ სტრიმინგიდან შემოსავალი, რაც ძალიან საცხარულო ფაქტია. ეს ლეგალური პლატფორმები უფრო და უფრო ვითარდებიან, სერვისებს ავითარებენ, ხვეწავენ, რაც ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია, საკმაოდ რთული პროცესია, მაგრამ იმ ფონზე, როცა 100% მეკობრეობა იყო საქართველოში, შეუძლებელი იყო ასეთი პლატფორმების განვითარება. წელს ეხლა უკვე ეს რეალობა არის და ძალიან ბევრი ბიზნესი არის ინტერესებული, რომ ლეგალური ლეგალურად აწარმოოს ეს სერვისი, მიაწოდოს მომხმარებლებს. მათ შორის საერთაშორისო ფაქტორებიც შემოდიან უკვე საქართველოში, Netflix-ი უფრო და უფრო პოპულარული ხდება და ეს პოპულარობა პარალელურად გამოიწვევს ქართული ფილმების დამატებასაც, მასაც და ეს პროცესი მთლიანად უკვე დაძრული არის. აი, მომხმარებლების ჭრილში რომ შევხედოთ, ამ შეზღუდვებმა თქვათ მომხმარებლების რა ნაწილი ჩახსნა? ზოგადად ნებისმიერ სფეროში არის ესეთი მიდგომა, რომ როდესაც შეზღუდვები წესდება, ეს შეზღუდვები უმეტეს, ასე ვთქვა, სამიზნე აუდიტორიაზე ეფექტიანი არის, თუმცა არსებობს გარკვეული ჯგუფი 20%-მდე, საშუალოდ 5-დან 20%-მდე მომხმარებლები, რომელიც მიუხედავად ნებისმიერ შეზღუდვის ახერხებენ კანონის გვერდის ავლას. და ამ ვებგვერდების სტრატეგია აღმოჩნდა ის, რომ ისინი მომხმარებლებს ცდილობენ, რომ ასწავლონ, როგორ აუარონ კანონის გვერდი, თუმცა 20%-მდე ჩამოვედით, ეს ვებგვერდები აღარ არის ტოპჯისა პირველი და მეორე ვებგვერდები და დღეში 2 მილიონ უნიკალურ მომხმარებელს აღარ აგენერირებენ. მოხდა ასე რომ ვთქვათ, მნიშვნელოვანი შემცირება ამ ყველაფრის და ინვესტიცია აღარ მიდის, სარეკლამო ინვესტიცია აღარ მიდის ამ მეკობრულ ვებგვერდებზე, რაც საკმაოდ სამარცხვინო ფაქტი იყო, რადგან ბიზნესი, რომელიც რეკლამას ართავსებდა ამ ვებგვერდებზე, პირდაპირ ფინანსებდა მეკობრეობას, პირდაპირ სპონსორშიფი იყო, ასე რომ ვთქვათ, მეკობრეობას და ეს უკვე შემცირდა და მხოლოდ ძალიან ცოტა ბიზნესი რეკლამას ასხდებით და ამასთან დაკავშირებით და ჩვენ საერთო კამპანიას აუცილებლად წარმართავთ, რომ ბიზნესს მოუწოდოთ, რომ არ დააფინანსოთ მეკობრული ვებგვერდები და ჩამოვიდეთ ძალიან მცირე ოდენობამდე. ეხლა ეს ვებგვერდები სამწუხაროდ კვლავ აგრძელებენ მომხმარებლებისათვის ინფორმაციის მიწოდებას, როგორ დაარღვიონ კანონი, რაც ძალიან ცუდი ფაქტი არის და ზოგადად მეკობრეობასთან ბრძოლასაც ორი ძირითადი მიმართულება. პირველი არის წვდომის შეზღუდვა, რომელსაც ასე რომ ვთქვა, შეიძლება კონდეს გარკვეული გვერდის ავლის მექანიზმები და მეორე ამ ვებგვერდების ეგრეთ წოდებულ შატდაუნება, ანუ გაუქმება საერთოდ და მათი სერვერების განადგურება. ჩვენ ამ პირველი ეტაპის გასვლის შემდეგ მათ მივესით ვადა, რომ შეეწყვიტათ საქმიანობა, თუმცა რადგან ისინი აგრძელებენ ამ საქმიანობას, ჩვენ იძულებულები ვართ და უკვე მიმდინარეობს ამასთან დაკავშირებით სამუშაო პროცესი, რომ სახელმწიფო და კერძო სტრუქტურების დაახლოებით, ეხლა შეიძლება 8 თვე გახდეს პირობითად და ასე რომ ვთქვათ, ზუსტად ეს 6-ია 8 თუ 1 წელი ამასთან დაკავშირებით, ეს ზუსტი თქმა შეუძლებელი, მაგრამ და შემიძლია ზუსტად გითხრათ, რომ სამუშაო პროცესი დაწყებული არის სახელმწიფო და კერძო უწყებების კოორდინირებულ მუშაობით, მათ შორის საერთაშორისო ინსტიტუციების ჩართულობით, საერთაშორისო
business asociație biciartulobit, igegmeba, ucoe, isrom, mohte să am văzut pe stahuro, rad culis, mopsrom, unda canad culte smate serurebi, unda canad culte să am văzut pe scurte pe clienat, da, mat, ucoe la perze pasuhis gebele, pirebi, mie se pasuhis gebele, bași radgan. E sari si scris amartis na nașaul de asta, si sincer. Acum, mi se întec tot, tu ubrau darul. Paralelul procesiar, este darul cu pixel de ba, dar si scris amartis de ba. Hazuka, ucoe, tu era țagnișnetrom, am platforme bis dahuro, serurebi, bis ganad gure, bas rasat culis mops, și să am și canon de vlogă arsebops, dar și scris pasuhis gebeșnicemis. Am chanatseri arsebops, ci acam de picien de camuk enebis, am imartulebit, magalitat contrafacțiuli beciuda, rats iqo magalitat ciginebis beciuda acamde da, sva iseti contrafacțiuli imartulebit, rats ase tu aktualuri o sakartveloshi, kha es ari aktualuri, da vapirebit ro am imartulebitats gan ase rotkot axsruleba movaxtinot ayam chanatseris, rats aris siskhil samartlebuli pasuhis gebloba da qela pasuhis gebeli piri, romelis ari pasuhis gebeli imaze ro es contrafacțiuli aslebi aktivurat mzadeba da tirajirdeba. Ai rodisul sunt davelo, tot cu ei am chinat cerebis activ ramoc medepas. Mă pic rapro uachlo este tvei biscan malubashi, ce nu pe David script mimartvianu bas, risa putzul de David script a camuzieba, camuzie biscan cerebis chemtek, mohte ba camuzie basak tavisi uadebi, tavisi procedure bi. Finanțul poliției este mimart. Auzile blot, finanțul poliției are, am zis pasul cerebeli organo, da, când tot asta am spus cerebis, e tobliu coordinatiet, mohte ba. Auzile blot, am epurte biscan neitalalima. Eu de pe trogor care nu trebuie procese, vedi dimet loba, ce nu mari, o antimecobrulit centris, hemtoaneli, zuca bejeșul. Eurocaușirma, zilit adi reforme, bisparda sa cere, sa cartolos, sa muci milioni, lari gamo, o tanha economică, sa da business, sa da unare, bisromis, bazri sa da, sa plis garnit arba sa da, sa sursati sunt nevoba, sa mohmar de ba. Delegații sunt mier, gaur cerebu, informația și agnișnul ia ismih, sa va birat cu ecanam, am mimartule bepsi, moipova, camut o batki, da sa helda, axhule bis codexis, mihreba sa da, adgilo priudone, ze vacanții, bis helmisat lovo, bis monitoring, bis metodologie, și mușale bepsi, șeperhebe. Investorebtan განახლებადი ენერგიების მხარდაჭერის სქემით გათვალისწინებული აუქციონების ჩატარების პროცედურები განიხილეს. Მთავრობა განახლებად ენერგეტიკაზე დიდ გაქვას აკეთებს, რადგანაც ერთის მხრივ ქვეყანას რესურსების დიდი პოტენციალი აქვს, როგორც ხელისუფლებაში განმარტავა, რომლის ათვისებაც მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკის პრიორიტეტია და მეორე მხრივ. ეს არის სფერო, რომელსაც ქვეყნის ეკონომიკური ზრდის პროცესში მნიშვნელოვანი როლი ეკისება. Eurobis mier mohta axalim khardacheris skemis prezentireba ramodenime tvis tsin energetikis sektorshi dges USAID-is dakhmarebit gaimarta shekhvedra sadats chven biznes sektors tsarudginet auktsionis tsesebi tu ra kriteriumebit da ra tsesebit ikneba shesadzlebeli proektebi gamarjebuli proektebis shercheva zalyan mishlovania ro dges ukve ganvikhilaot simzlavris auktsionis tseseps mashi rotsa erti tslis tsin situatsia praktikulad gacherebuli იყო და ხედავდით რომ მოხმარების ზრდასთან ერთად ძალიან სერიოზული საფრთხე ექნებოდა ჩვენს ენერგეტიკულ უსაფრთხოებას. აქედან გამომდინარე გრძელვადიან პერსპექტივაში ის სიმძლავრეები, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, გიგავატ ნახევარი, ეს არის დაახლოებით 300 მილიარდამდე კაპიტალის შემოდინება ქვეყანაში, ეს არის გარანტირებული ელექტროენერგია, რომელსაც ვიღებთ მომავალში, ეს არის ბიზნესი, განვითარება, ადამიანების დასაქმება. საქართველოში ერთადერთი ბიოდიზელის საწარმო გაფართოებას აპირებს. კომპანია 2023-24 წლებში Green Hub-ის აშენებას აანონსებს, რომლის პროდუქტიც ბიოდიზელის გარდა რეგენერირებული მინერალური ზეთები და საკვები ნარჩენებისგან წარმოებული ბიოგაზიც იქნება. ბიოდიზელს ჯორჯიამ ეტაპზე თვიურად 100 ტონა მეორეულ საკვებ ზეთს გადაამუშავებს. გაფართოების შემდეგ კი წარმოების ხუთჯერ გაზრდა მაინც იგეგმება. გაფართოებისთვის საწარმოს უკვე შერჩეული აქვს ტერიტორია, მწვანე, განახლებადი ენერგორესურსის საწარმოებლად ქარხნები ლილოს მიმდებარე დაშენდება. Აქ იქნება სივრცე კომპანიებისთვის, რომლებიც ნარჩენებს მართავენ სწორად და შემდგომ ახდენენ მის გადამუშავებას და აქედან ქმნიან კონკრეტულ პროდუქციას. მსგავსი ტიპის სივრცეები სულ შეიძლება ითქვას მსოფლიოში თითზე ჩამოსათვლილია, სადაც მხოლოდ განახლებადი ენერგიების წარმოება, ასე თქვა, და გენერაცია ხდება, მისამებსაც საქართველოს შეუერთდება იმ წარმატებული ქვეყნების რიცხვს, რომლებიც ამ მიმართულებით უკვე მუშაობენ და პრაქტიკები გააჩნიათ. დაახლოებით 95% ჩვენს მიერ წარმოებული პროდუქციის ევროკავშირის ბაზარზე იყიდება, ხოლო დანარჩენი მცირე რაოდენობა ადგილობრივ ბაზარზე.
ფინანსური მართვის და კონტროლის სისტემაში მალე ყველა საჯარო უწყება ჩაერთვება რეფორმის ორწლიანი შედეგები ფინანსთა სამინისტრომ უკვე შეაჯამა. პროექტში ამ დრომდე საპილოტეთ რამდენიმე უწყება იყო მხოლოდ ჩართული. Imalu aminda utra, valam hardam chers, da malu utra švedicajl chos, malu utra visi disigmat zarumat nelebs, da vela donors da partners, malu bagada uchodu emisat visrob, mat ditekne gamblu vashi kvekhmare bodnen da kvekhmare bian, rata reforma igos zarmate bul da darzmune bul uva reforma moitas kark shetekebs. Am proktis kan khortsiele bashi chuen da kvekhmara švedetis sailcho da harmonizatsiis centris ფუნქციების მსგავსი ფუნქციების კონეს აგენტოსთან ერთად შევეცადეთ, რომ პილოტურად გაგვეხორციელებინა ფინანსური მართვის და კონტროლის სისტემით გარკვეული გადაგვედგა გარკვეული ნაბიჯები, რომელსაც შემდეგ ყველა დაწესებულებაზე გავავრცელებთ, ესე ვთქვათ, და დავამუშავებთ დადგენილებას, რომლის მიხედვითაც შემდეგ ვალდებულება ექნება ყველა საჯარო დაწესებულებას ამ რეფორმის განხორციელების. Ახალ ნახოთ როგორი არის ოფიციალური გაცვლითი კურსი. ლარი ყველა ძირითადი სავაჭრო პარტნიორის ქვეყნის ვალუტასთან გაუფასურდა რუსული რუბლის გარდა. ოფიციალური კურსით 1 ამერიკული დოლარი 2.66 თეთრი ღირს, ევრო 2.85 თეთრი. 1 თურქული ლირა 14 თეთრად ივაჭრება, 100 რუბლის ფასიკი 3.71 თეთრია. აზერბაიჯანული მანათი 1.56 თეთრი ღირს, 1000 სომხური დრამი 6.71 თეთრი. Biznesi Rustavi Orze, amit dasrulebulia, shevkhtebit khval, 2 saatiani kurieris shemdeg, tkuen kidarchit Rustavi Orze.